მოგესალმებით, მეგობრებო, გილოცავთ ყველას გიორგობას, დღევანდელ დღეს და გიორგის მადლი შეგვეციოს, წმინდა გიორგის, იმიტომ რომ ჩვენთვის საქართველოსთვის ეს ძალიან დიდი წმინდანია და მინდა გითხრათ, რომ დღეს, სწორედ გიორგობა დღეს ვისაუბრო ასურეთის სალოცავზე, რადგან ეს არის წმინდა გიორგის სალოცავი და როგორც თქვენ უკვე იცით ზოგიერთებმა, ამ ასურეთის, ამ სალოცავის დამთავრებას, ორგანიზაციას მე ვუძღვები და დღემდე ჩვენ შემოწირული თანხა შეადგენს ამ სალოცავის დასამთავრებლად 1522 ლარს და სულ გამოთვლილია 10000 ლარი, რომ ამ სამუშაოებისთვის, ანუ მასალებისთვის, რომელიც გჭირდება, შევიძინოთ. ყოველ შემთხვევაში, მეგობრებო, ძალიან კარგი სალოცავია. შეგიძლიათ, ვინც არ ყოფილიხართ ამ სალოცავზე, ახვიდეთ. ჩვენ გვინდა, რომ სწორედ აი აქ მრგვალად რო გამოიყურება სურათი, ეს სალოცავი სწორედ ესე ლამაზად გავაკეთოთ, გარედან შევკაზმოთ, ესე რომ ვთქვათ, და შიგნიდან გავარემონტოთ. ამისათვის, რა თქმა უნდა, ჩვენთან ასურეთში არის ერთ-ერთი ამას რა ქვია, მაცხოვრებელი, რომელიც თვითონვე აკეთებს ამ ეკლესიას. მას არაერთი ეკლესია აქვს გაკეთებული და რა თქმა უნდა, მისი სურვილი იყო, რომ ეს ეკლესია დამთავრებულიყო მისი ხელით და მისივე გამოთვლებით, აი ამ თანხაზე ავედით ჩვენ, რომ 10000 ლარამდე გამოითვალა მან რა ეღირებოდა მასალები და ჩვენ დავიწყეთ ამ თანხების გროვება. რა თქმა უნდა, ეს თანხები, ზოგი გიორგობის დღეს შეწირული თანხა, ზოგი იმ წიგნის ნიადაგზე შემოწირული თანხა, რომელიც ჩვენ გამოუშვით ამ ეკლესიისთვის, საბავშვო წიგნი არ ვიცელა, ავიდა 1522 ლარზე. რა თქმა უნდა, თანხები და ეკლესია ერთმანეთს არ ესადაგება, მეგობრებო, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ეკლესიის მშენებლობა არ არის მხოლოდ რაღაცა შენობის მშენებლობა, აქ უნდა ჩემი აზრით ჩაერთოს მთელი სოფელი, რომელიც არის თვითონ ეკლესია, ანუ სოფელი, რომელიც ადამიანები, რომლებიც არიან ეკლესიის შემადგენელი ნაწილი, მათი სურვილი უნდა იყოს, რა თქმა უნდა, ეკლესიის აშენება. თუ კი მათი ეკლესია იქნება გამართული თავის თავში, ხომ? ასევე იქნება გარედან, ანუ გარე გამოსული მათი სულიერი მდგომარეობა, რა თქმა უნდა, მატერიალურშიც გამართული. ეს მნიშვნელოვანი საკითხი, მეგობრებო, რას არ არის მხოლოდ დამოკიდებული თანხებზე, ეს არის ერთობლივი ძალებით ერთად დგომა. ჩემი აზრით, თუ კი ჩვენი მოსახლეობა ანუ მოახერხებს იმას, რომ ერთად დადგნენ, რაც ძალიან დღესდღეობით ძალიან ძნელია, რომ ადამიანებმა მოიყარონ ერთად თავი და შეგროვდნენ ერთ ადგილზე და ერთი სულისკვეთებით ის აკეთონ, რაც ვთქვათ, ღთიურია. აქ არ არის მაინც საკითხი იმაზე, რომ ვიღაცამ ფული დადოს, ვიღაცა ის. აქ არის ენერგეტიკაზე, მეგობრებო, საკითხი. ენერგეტიკა, რომელიც უნდა შეიქმნას ადამიანთა ერთობით. და ეს არის ყველაზე ძნელი მისაღწევი. თანხების შოვნა ეს ადვილია. მხოლოდ ადამიანთა ერთობის შოვნა, ერთობის შედგენა, ეს არის ყველაზე რთული. და ჩემი აზრით, თავი და თავი, რაც ჩემი ინტერესი იყო, ის რომ ასურეთში მაცხოვრებლები ერთად დამდგარი იყვნენ და ეს ეკლესია თავისი საკუთარი ძალებით გაეკეთებინათ, ეს იყო ჩემი ინტერესი და ასე დავიწყე და იმიტომაც დიდი ხანი გაგრძელდა, რადგან ეს პროცესი არ მოხდება, მეგობრებო, ერთ თვეში და ორ თვეში და არც მე ანუ არ მაგალითად არ ვაწვევი იმას, რომ თანხები ავაგროვოთ, იმიტომ რომ ეს არ არის ღვთიური საკითხი, თანხების აგროვება, არამედ თვითონ თავად სული უნდა იყოს ისეთი, სულმა გაიღვიძოს, რომ თავად მოუნდეს სულს, აი რაღაც გარეთ გამოიტანოს თავისი სულიერი მდგომარეობა და ეს გარეთ გამოტანა კიდე იმას ნიშნავს, რომ რისთვისაც შენდებოდა ეკლესიები, არა იმიტომ, რომ ჩვენ გვემარიაჟა ეკლესიებისთვის, ეკლესიებით, არამედ ჩვენ საკუთარი სურვილით
გვეკეთები ნახვთი ორი საქმეები. ეს იყო საქართველოსი ეკლესიის მშენებლობის იდეები, საერთოდ სულისკვეთება ქართველი ხალხისა, რატომაც ისინი აშენებდნენ ეკლესიებს და არა ის, რომ ჩვენ ყოფილიყავით მაინცამაინც განთქმული ეკლესიების მშენებლობით. ამიტომ ვფიქრობ, მეგობრებო, ყველა ერთად, ახლა ვინც ვიყურებთ თქვენ ასურეთიდან თქვენ ჩემი მეზობლები, ვფიქრობ, რომ თქვენ ყველა ერთად უნდა დადგეთ, ანუ მეც თქვენ შორის, იმიტომ რომ ეს თქვენი მეზობელი ვარ, ერთად უნდა დავდგეთ, ერთად უნდა გავაკეთოთ ამისი ორგანიზაცია, არა მხოლოდ მე, არამედ მე შემიძლია დაგეხმაროთ თქვენ ორგანიზატორულ საკითხებში და ერთობლივად გავაკეთოთ ეს ეკლესია. აქ არ არის მაინცამაინც აუცილებელი ვიღაცამ შეწიროს მაინცამაინც თანხა. რა თქმა უნდა, ზოგს მხოლოდ თანხის შეწირვა შეუძლია. აი დღესაც ჩვენმა მეზობელმა თანხა შემოწირა, იმიტომ რომ მას ნაკლები დრო აქვს იმისათვის, რომ ეკლესიისთვის რამე აკეთოს, ხო ვთქვათ? მისი დრო ამის საშუალებას არ აძლევს, მაგრამ იმას, ვისაც დრო აქვს და იმის ან შესაძლებლობა, ფიზიკური შესაძლებლობა, მას შეუძლია ერთ ან შეკრიბოს ხალხი, თუნდაც ბიჭები ავიდნენ, იქ გააკეთონ თქვა საქმე, დაუკავშირდნენ ბატონ ჯემალის კანდარაშვილს, რომელიც თავის თავზე იღებს ამ ეკლესიის გაკეთებას და ასევე შეგიძლიათ დაუკავშირდეთ არმაზი მეტრეველს, მასთან ერთად მოაგვაროთ საკითხები და მარტო მდამდავებთ მე, მეგობრებო, იმიტომ რომ მარტო მე არ ვაკეთებ ამ ეკლესიას, ეს ეკლესია მთელმა სოფელმა უნდა გააკეთოს. ჩემი აზრი ეს არის და ეს ეკლესია ეკუთვნის მთელ სოფელს და არა მხოლოდ ერთ ადამიანს, რომელიც თქვათ ამ ეკლესიას გააკეთებს, ხო? ხომასია, ანუ მეთანხმებით, ხო? ამიტომ, მეგობრებო, მე ვფიქრობ, ყველაზე რთული საკითხი გვაქვს გადასალახი, ჩვენ ერთად დგომა უნდა ვისწავლოთ. ერთად დგომა კიდე ნიშნავს ის, რომ გადავლახოთ ყველა ჩვენი სისუსტეები, ანუ სისუსტე არის ის ამ შემთხვევაში, რომ ჩვენ კონტაქტზე ვერ გავდივართ მეზობლებთან, ანუ ჩვენ ვერ ვახერხებთ ერთად დგომას, ჩვენ ვერ ვახერხებთ იმ ერთი დღის აღებას და ერთად იქ ასვლას და ერთად განხილვას იმ საკითხის, თუ რა და როგორ უნდა გაკეთდეს ამ ეკლესიაზე. და როგორც კიდევ დავამატებ, ამას გავიმეორებ, ეკლესია არ არის შენობა, მეგობრებო, ეკლესია არის ჩვენში და ჩვენი სულიერი მდგომარეობა გამოდის გარეთ ფიზიკურში და შემდეგ ის იღებს სახეს, როგორც ასეთი ეკლესია შემდეგ ჩვენ ყველა კუთხეში გვხვდება საქართველოში. ასე რომ, მეგობრებო, გილოცავთ დღევანდელ დღეს და წმინდა გიორგი შეძლო რამდენჯერმე აღდგა, ვერ მოკლეს ის და ჩვენ შევძლებთ, რა თქმა უნდა, მისი მაგალითით, ანუ სამაგალითოდ, ასეთი წმინდანების მაგალითებით ჩვენ შევძლებთ ფერფლიდან აღდგომას. ანუ წმინდა გიორგი დაანაწევრეს, მაგრამ მეორე დღეს ის მაინც აღდგა. ჩვენ მართალია დაგვანაწევრეს და ცდილობენ, რომ დაგვანაწევრონ საქართველოში ქართველნი, მაგრამ იცოდეთ, წმინდა გიორგი აღდგა ნაკუწებიდან და ჩვენ ავღდგებით ნაკუწებიდან. წავედი ხოლმე, ბედნიერ დღეს გისურვებთ.